შენი ცხოვრების რაღაც ეტაპზე შენთვის შთაგონების წყარო ვყოფილვარ? კი. პოლიგრაფი ამბობს, რომ ეს პასუხი სიმართლეა. კი. როცა ასპარეზობას ვიწყებდით და ტურნირებში მონაწილეობდით, შენ მათ იგებდი. მე კი ვმარცხდებოდი და მე შენი ფიგურა და წარმატება შთამაგონებდა. როცა სახლში ბრუნდებოდი, შენს წარმატებას ყველაზე იმევდა და რა თქმა უნდა, შენ ჩემს შთაგონების წყაროს წარმოადგენდი. Todos que celebraban sus victorias y era mi motivación para que მე შენგან ბევრი რამ ვისწავლე. უმცროსი ძმისგან ასეთი სიტყვების მოსმენა სასიამოვნოა. უფროს უმცროსობა მხოლოდ პასპორტშია, რადგან ფეხზე თუ ავდგებით, რამდენიმე სანტიმეტრს წაგართმევ. Otros centímetros te saco..